მოგი საუბრობთ კოლეგებო. ბატონო ალექსანდრე, მე მაინტერესებს რომ კონსულტაციის გაცემა შეძლო ზუსტად, აი თქვენ თქვით რომ ბატონო ანრი მას თქვა რომ რაღაც დანები ვთქვათ ჰიგიენის მოწესრიგების მიზნით ან ასე შემდეგ არ არის პრობლემა. მე მაინტერესებს უბრალოდ რომ კონსულტაცია სწორად გავცე ჯიბეში, რო ედოს ადამიანს რაღაცა დანა. Sau că რომ რა ჩხილებს ვიკეთებ ამითი პერმანენტულად. Ram ხელა დანა უნდა იყოს რომ შეიძლებოდეს, იმიტომ რომ მე ვნახე ძალიან აი უცნაური ფაქტი ამასინათ ადამიანებს ის რო არის სვისის დანები რო არის დასაკეცი პატარა ჯაყვა, იმის ის მოტეხილი ქონდა დანა და დანარჩენი დაქონდა ჯიბეში, ამის გამო დამიჭირეს და არ მინდა მეორეჯერ დამიჭირონ. აი მე არ მინდა რომ ასეთი სასაცილო განმარტება ქონდეს რომელიღაც კანონებს რომ ხალხი ჯაყვებს დანას აზრობდეს და და სხვა წვეტიანი ისინი ქონდეს, მაგრამ დანა არ ქონდეს. და ეს რა გვიცავს იმ შემთხვევებისგან, რაც ახლა წეღანა ანრი თქვა, რომ დანის ვაშლის დათლის გამო ადამიანო განყოფილებაში იყო და ტელევიზორშიც რო აჩვენეს, ახლა მე არ ვიცი ფაქტი რამდენად მართალია, მაგრამ ფაქტობრივად არხი არ დარჩენილა ეს რო არ აჩვენა. აი ესეთ შემთხვევები რო არ მოხდეს ზოგადად და იდეაში რა ასევე რა დანაზე, დანებზე დევნის, ანუ ზოგადად ბასრნიფთებზე დევნის პრაქტიკას რა მიზანი აქვს? ანუ ჩვენ ხო გვესმის რომ დანა კი არ იდენს დანაშაულს, დანაშაულს იდენს ადამიანი. მან შეიძლება ჩაიდინოს ეს დანის მეშვეობით, შეიძლება სხვა შუშის მეშვეობით, შეიძლება გრძელი მავთულის მეშვეობით ან ასე შემდეგ და ჩვენ ვებრძვით დანებს. Ну, მესმის რომ ვებრძვით და ამას ახლა მე ვერ ვაჩერებ. ყოველ შემთხვევაში მანამ სანამ თქვენ ამომრჩევლის ხარდაჭერა გაქვთ, რომ ასეთი კანონები მიიღოთ, მაგრამ უბრალოდ კონსულტაცია რო გავცეთ ადამიანებისთვის. რანაირი დანის წარება არის შესაძლებელი, რომ პოლიციის არ გეშინოდეს. არაფერს არ აფუჭებ, არავის მოკვლას არ აპირებ. გინდა ვაშლი დათალო, ან ჩხილი გაიკეთო, ან რა ვიცი, რაღაცა გააკეთო. რა დანაა ის, რომლის წარებაც არის უსაფრთხო და შარს არ გადაეყრები ქუჩაში? მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა. ბატონი მიხეილ სარჯელაძე. კი. ბატონ სანდრო, პრინციპში ბატონ იაგოს მოსაზრებას გავაგრძელებ. იდეაში ცუდი არ უნდა იყოს ალბათ ფიქრი იმაზე, რომ რაღაც პარამეტრები გაჩნდეს ლოგიკური, მაგრამ ისიც კარგად უნდა გესმოდეს ყველას, მე მგონი ბატონ იაგო პრინციპში ნაწილობრივ პასუხის გამოვა თქვენ დასმულ კითხვაზე. მაგალითად თეატრში რომ ადამიანი მაჩეტეთი მივიდეს, ეს აკრძალული უნდა იყოს, მე მგონი ყველას გესმის ეს. მეორეს მხრივ თუ მაინდამაინც ადამიანს უნდა რომ არ ვიცი ეს სვის როგორც ბრძანეთ ეს პატარა რაღაცა გქონდეს ჰიგიენისტვის გამოსაყენებლად რომ მაინდამაინც თეატრში იზრუნოს ფრჩხილების მოვლაზე, ნუ ესეც გასაგებია, მაგრამ რაღაცა კრიტერიუმი გასაგებია. თუმცა მე ვემხრობი რომ თუ რამე ინიციატივა არის რომ რაღაცა კონკრეტულად დაკონკრეტდეს და დაზუსტდეს რაღაცა გამომრიცხავი გარემოებები, როგორც აქამდე არის გაკეთებული ამ კანონშიც. კიდევ ერთხელ მეორებ, აქ არ არის საუბარი და ნამდვილად არავინ არ ფიქრობს იმას, რომ ადამიანს, რომელსაც პირადი ჰიგიენის მოწესრიგების მიზნით შეიძლება რაღაც საგანი ქონდეს, ამის გამო ჩვენ მას დავაჯარიმებ და ასე შემდეგ. საუბარი არის საკმაოდ მძიმე და ესეთი დანებზე, რომელიც აი უბრალოდ თქვენ რო განახათ ის ამ ადამიანების ხეული როგორ არის დაჭრილი და რა მდგომარეობაში ყოფილა ზოგიერთი პირი, ან თქვათ ჩხუბის შემდეგ, ან დანის დარტყმის შედეგად, ნამდვილად არ გაჩნდებოდა ეს კითხვები, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ორლესული ხერხიანი დანები და ასე შემდეგ ხდება ადამიანის სხეულის დაზიანება და საკმაოდ ძიმე ჭრილობებს იწევს და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვერც მიასწროს ადამიანმა სამომწყობდა ისეთი ძიმე ჭრილობებს აყენებს. ამის პრევენციაზე მაქვს საუბარი და ამ მართულის პრევენციაზე მაქვს საუბარი და კიდევ ერთხელ მეორებ, არ არის ეს მარტო საქართველოს პრობლემა, ბევრ წარმატებულ ევროპულ ქვეყანაში დგას მსგავსი პრობლემა და ფიქრობთ, რომ ეს იქნება გზა იმისი, რომელიც შეუწყოს პრევენციას ხელს? ახლა აბსოლუტური პრევენცია ბუნებრივია შეუძლებელია, თუმცა თუ ჩვენ ამ მიმართულებით არ ვიმუშავებთ და სახელმწიფომ პრევენციული მექანიზმები არ გაატარა, სხვა შემთხვევაში, ნუ ფაქტს გეუბნებით აგე, რომ 53% კლონობების მოხდა დანით იანვარ-სექტემბრის თვეში. რა ვიცი, მე მგონი ამაზე რეაგირება უნდა ქონდეს ჩვენ ყველას. ჩემ მეკისრები ვიღეთ ჩემ კითხვაზე პასუხი, რანაირი დანის წარება არის შესაძლებელი ისე, რომ არავის არ შავებდეს პატიოსანი ადამიანი, მაგრამ მანამდე მიშას მინდა გამოვეხმაურო მაჩეტეს მაგალითზე. მე მგონია, რომ ახლა არ მგონია, რომ ამ ქვეყანაში დგეს პრობლემა, რომ თეატრში ქართველები მაჩეტეებით დადიან და ეგ სისხლის კალოები იდგმება მერე ხალხის შურისძიებას თეატრის სპექტაკლის დროს, შურისძიებებს ახორციელებს. ეს პრობლემა ხო არ გვიდგას, ხო არ ვართ ასეთი კრიმინალური ქვეყანა? თქვენ კი მოიყვანეთ სტატისტიკა, რომ დიდი ნაწილი ცივი არაღით მოხდება, მაგრამ ნუ ხა ცივი არაღი არის ყველაფერი. სახში რო დანაგაკ პურის ეგეთ ცივი არაღია და
უკვლელობათ უნდა ადამიანს ამ იარაღი ჩაიდეს. ანუ ის რომ ჩვენ დასაკეცი ჯაყვები ამოვიღოთ ხმარებიდან. Da, თქვათ რომ აი ამითი კრიმინალი შემცირდება, იმიტომ რომ ადამიანებს აქვთ მიდრეკილება დანით ჩაიდინონ დანაშაული. ხმარებიდან არა, ტარებიდან. ტარები, ხო, საზოგადო კონკრეტულ ადგილებში თორე გეთახო. ხო, რა მნიშვნელობა აქვს? ანუ ჩვენ ამითი რას ვამბობთ? იცი რომ ადამიანებს შეიძლება ჯიბეში რო უდებთ დანა, სულმა წაძლიოთ და გახსნან დანა დასაკეცითან. ჩვეულებრივიდან არა იყოს კიდე და ვთქვათ რომ აი იცი რა შემთხვევით ადამიანმა ხელი არ გაიჭრას და ამიტომ გვინდა ამოღებაო, რაღაცა ლოგიკას გავიგებდი. ბატონო? ხო და ანუ რას ვებძვით? ბასრნივთებს, რომლებიც ყოველდღურად ქუჩაში არის, რამდენი წგინდა მავთული იქნება, რკინის ნატეხი იქნება, რა წგინდა. და ადამიანს თვასაც დასაკეცი დანაუდევს. რავი, 4 სანტიმეტრი იქნება, 3 სანტიმეტრი იქნება, არავის არ გაუჭრის, ჯიბეში უდევს. ანუ რავი, ჩვეულებრივად ადამიანები ასე შვებიან ხოლმე, ჯიბეუდ ბაბუაჩები, მაგრამ ესე გამზარდა, რომ სულ დანაედო ჯიბეში. სულ რაღაცას რო დაინახავდა მცენარეს, გადაჭრიდა და ამყანა. ამყნობდა, ხო? ამყნობდა ამ დანით და უბრალოდ ეგ არგუმენტია, ჯერ ერთი თბილისში ვინ არ ყოს, რომ მე მაგ თბილისში ჩემ სეზონში დამეყრნია, ჩემ სეზონში დამეყრნია და მე მაგ შემთხვევებს ასწორებს. ხო, თბილისში. არა, რამნიშვნელობა აქვს ვერაზე ხო აქ ადამიანს უფლება რაც უნდა ის დაამყნოს, კაცო, რა შუაშია, ვერა რო ამის გამო დამყნობის უფლებას ხო არ წავართმევთ? მე გეუბნებით. მე სხვა რაღაცას ვამბობ, ანუ თქვენ ხო გვესმის რომ ანუ სინამდვილეში ამით ვებრძვით, იმათ კი არა მართლა ვისაც უნდა ვებრძოდეთ, რომ კრიმინალებს, რომელსაც ადამიანის დაზიანება უნდა, არამედ პატიოსან ადამიანებს, რომელსაც უბრალოდ უყვართ დანისტარება, რაღაც ჰიგიენისთვის იქნება ეს თუ მანქანის საჩალიჩოთ იქნება თუ სხვა მიზნებით და რატო ვებრძვით უდანაშაულო ადამიანებს? თუ არც ნასამართლები არა ვარ, თქვათ. თუ არც ხულგინობაში, აი პატიოსანი ადამიანი ვარ, ჩემზე შეიძლება ყველაფრის ნდობა. არაფერზე არ შემერცხვენია თავი და ამ ხელად ჯაყვას რატო არ მანდობთ? აი რა არის ამაში ასეთი? სახში მაგ ამხელა დანა შემიძლია ეს ჩავიდო ჯიბეში და გარეთ გავიტანო. დეფიციტია დანის და ვერავინ ვერ ნახავსო, ვერავინ ვერ შევისო, ვერ ვიტყვით. ანუ ფაქტობრივად ვებრძვით იმ ადამიანებს, რომელსაც უყვართ უბრალოდ ამ ლიციარული რაღაცებს აკეთებენ. აი რა ასეთი რაღაცა უწინარი და უცნაური ჰობი. როგორ შეიძლება ადამიანებს აუკრძალოთ და გავხადოთ კრიმინალი და როგორ შეიძლება იმ დანების ის მოტეხილით იმით დადიოდეს ხალხი? მართლა ასეთი რეგულირება მოვაწყოთ, რომ თელ სამყაროში რაღაცა ჯიბის დანები არსებობს, ადამიანები ამით დადიან, იციან ამასთან თანაცხოვრება და ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა, სადაც ეს კრიმინალია, თუ არ მოატეხავ იმას, ახლა ამ დანის რაღაცას. ეს ხო აბსურდი არის? მინიმუმ ხო რაღაცა ლოგიკურად საღიაზრის დონეზე ვთქვათ, რომ ამ ხელადან არ იყოს მაჩეტე, არ იყოს კი ბატონო, მაგრამ რაღაცა ხო შეიძლება იყოს ისეთი, რომ ადამიანს ჯიბეში ედოს, იმიტომ რომ უბრალოდ უნდა, მეტი არაფერი, უბრალოდ უნდა რაღაც ნივთის ჯიბეში ჩადება, არავის არაფერს არ უშავებს. რატო ვებრძვით ამას? რა საზოგადოებრივი შეკვეთა არსებობს ამასთან ბრძოლის? მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ბატონო იაგო, ბატონი მიხეილ სარჯულაძე. კი, მოკლედ, მე მგონი ცოტა გავერთეთ, იმიტომ რომ კანონ პროექტის არც თვითონ ავცდით, სწორად შენიშნა ბატონმა სანდრომ, რომ ეს კანონ პროექტი, კანონი მუშაობს დიდი ხანია. პრინციპი ავიღოთ და მე მგონი მარტივ რაღაცაზე შეგვიძლია შევთანხმდით. თქვენ რაც დასაწყისში შემეკამათეთ ბატონო იაგო, ბოლოში თქვენ თვითონ აღიარეთ, რომ ეს სწორია. მაგალითად ზოგადად მოდი რა საზოგადოებასაც აუხსნა და მარტივად თავი მოუყაროთ რა გვაქვს დღეს კანონით. კანონით აკრძალული არის ცივი იარაღის ტარება კონკრეტულ ადგილებში, როგორიც არის მაგალითად თეატრი. და დიახ, რა თქმა უნდა, ღრმად მწამს რომ მაჩეტა იქნება თუ ნებისმიერი სხვა დანა თუ ცივი იარაღი, იქ სპექტაკლზე ადამიანებმა თავი უნდა შეიკავონ ასეთი ნივთით სიარული და გადაადგილებისგან. მე მგონი ეს ნორმალურია. აბსოლუტურად ნორმალურია, თან უბრალოდ ნაკლი არა აქ. თუ შეიძლება რომ მაგალითად რაღაცა ზომით შევზღუდოთ, მაგალითად ცივი იარაღი, რომ მაგალითად თუ არის ახლა მისი პირი ვთქვათ, აი უშუალოდ დანის პირი ვთქვათ, არ ვიცი, 2 სანტიმეტრს არ აღემატება ან 3 სანტიმეტრს არ აღემატება, შეიძლება ესეც გამონო. დიახ, რასაკვირველია და ამიტომ გეთანხმებით ბატონ ფრიდონ, აბსოლუტურად მართებულია და ეს შეიძლება გამონაკლისების სახით ბატონ ანრისაც დავეთანხმები, რომ იქ პოზიტიური ნიშნების განსაზღვრა არ მოითხოვს გადახალისებას, რაღაცა გამონაკლისები შეიძლება დაწესდეს, ოღონდ ეს არ ამ კანონ პროექტის პარაგრაფში ცალკე ვიმსჯელოთ, მაგრამ რომ თქვი რომ რაღაცა სადღაც ესე, მე მგონია რომ აბსოლუტურად ნორმალური შეზღუდვაა, რომ კიდევ ერთხელ მეორე პიკ სადაც მაგალითად ბავშვების თავშეყრის ადგილია, იქ მაინდამაინც ადამიანებმა ხანჯლებით არიარონ. უკეთესი იქნება ეს, მე მგონი. ის გამონაკლისები, რომელიც ამ დრომდე გვაქვს, მზად ვარ ვიფიქროთ, რომ თუ რამე საჭიროებს კიდევ დამატებით ჩაწერას, იქაც ჩავწეროთ. აი ეს არის ლოგიკა, მე მგონი, და აბსოლუტურად ნორმალურია მთელი მსოფლიო ასე ცხოვრობს, რომ მაგალითად თვითმფრინავის ბორტზე არ შეიძლება იყოს ცივი იარაღი გადატანილი. იგივე შეზღუდვაა მაგალითად, არ ვიცი, რესტორანში იქნება
თუ სადღაც კიდევ სხვაგან. Მე მგონია რომ აბსოლუტურად ნორმალურია და ამაზე მაინდამაინც ბევრი კამათის დაშვება არ ღირს. რაც არ უნდა უტრირებული მაგალითები მოვიყვანოთ. Ამას შეიძლება გვაფიქრებინო სალკეული გამონაკლისების დაწესების საჭიროებაზე, მაგალითად ის სანტიმეტრებით შეზღუდვა ან რაღაც სხვა, მაგრამ რა ვიცი, სხვა დიდი აზრი მე მგონი ამ დისკუსიას არ აქვს. მადლობა. გასაგებია. კი ბატონო. ხომ არ არის სხვა დაზუსტებები, არ არის. გთხოვთ ბატონო სანდრო და გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. მე მგონი ყველანი თანხდებით, რომ ამ კანონის საჭიროება არსებობს და თუნდაც ის შეზღუდვები, რაც კანონით არის დაწესებული, აბსოლუტურად ლოგიკურია და ასე ვთქვათ, ამ კანონპროექტის არსი და მიზანი მე მგონი ყველასთვის კარგად გასაგებია. რჩება ერთი საკითხი, რაც გულისხმობს იმას, კონკრეტული ნივთი მიეკუთვნება თუ არა ცივიარაღის კატეგორიას და თქვათ, რატომ უნდა მიეკუთვნებოდეს იმის გამო, რომ ჭრელი პირი აქვს თქვათ კონკრეტულ ნივთს, ასე ვთქვათ, ცივიარაღის კატეგორიას. ამაზე კიდევ მეორეა, ანუ ეს არის კანონით არის განსაზღვრული, მეტროლოგიის სამსახურს აქვს ვალდებულება განსაზღვროს კატეგორიები, ზომები, თქვათ, დამაზიანებელი ეფექტი და ასე შემდეგ და ამ კანონპროექტით ახლა ამ საკითხებს ჩვენ ვერ დავარეგულირებთ. კი ბატონო, ავიღოთ ასე ვთქვათ დრო და ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს შემადგენლობაში, როგორც ვიცი, მეტროლოგიის სამსახური და ვემუშავოთ მათ, რომ თქვათ, გაწეროთ სტანდარტები, დეტალები და ასე შემდეგ. თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ, შეიძლება, ანუ იმდენად ასე ვთქვათ, ფართო სპექტრია ცივი იარაღის კატეგორიების დაწყებული სამუშაო იარაღებით გაგრძელებული თქვათ სხვადასხვა კატეგორიის საშუალებებით, რომელიც შეიძლება თუნდაც აი საკანცელარიო დანა ელემენტარულით, რომელიც შეიძლება თითოეულ ჩვენთანგანს ჰქონდეს სამსახურში, ხო? ანუ ისიც კი და ყველაფრის ამის სტანდარტიზაცია, მისი დეტალებში აღწერა ძალიან ესე ვთქვათ დიდი სამუშაოა და დიდი შრომა სჭირდება ამ ყველაფერს. პირდაპირ წერია კანონში, რომ ეს არ უნდა დიახ. და მთავარი ის არის, რომ ცივი იარაღის ტარება უნდა იწოდოს საჯარო წესრიგის დარღვევას ან ქმნიდეს მის აშკარას აფრთხეს. ანუ ეს უნდა დავასაბუთოთ ჩვენ პოლიციელებმა, როდესაც ხდება ცივი იარაღის ესე ვთქვათ ჩამორთვება და მასზე ესამამისი სანქციის დაწესება. ამ შემთხვევაში ერთი რომ მიეკუთვნება ცივი იარაღის კატეგორიას და მეორე უნდა დავადასტუროთ, რომ ეს იყო საფრთხის შექმნის მიზნით. და თუ ამას ვერ დაასაბუთებს პოლიცია, ბუნებრივი ასე დროს არც ამის უფლება გვაქვს, რომ ჩამოვარდოთ, ხო? ეხლა რასაც ბატონიაგო საუბრობდა, ხო, თუ ეს ახლა პროფესიული იარაღი არის და თქვათ ჭირდება ადამიანს იმისთვის, რომ თქვათ ახალი ჯიშები გამოიყვანოს და ასე შემდეგ, ბუნებრივია მას აქვს ამის მისი ტარების უფლება, მაგრამ ეხლა ის მეორე კუთხიდანაც შევხედოთ, ხო? იმ კრიმინალსაც, რომელიც ატარებს ამ იარაღს, ძალიან კარგად აქვს მომზადებული პასუხები, როგორ უნდა გასცეს. როცა პოლიცია აჩერებს და საკმაოდ ისეთი ორლესული ხერხიანი დანაც შეიძლება გითხრას, რომ ეხლა მე სათევზაოდ მივდიოდი და მჭირდებოდა ამისთვის, ხო? ამ დროს ძალიან კარგად ვიცით, რომ შეიძლება სულ სათევზაოდ ცხოვრებაში არ იყოს ნამყოფი, ხო? ანუ აქაც არის გარკვეული საკითხები, რაზეც შემიძლია უკუ მაგალითები ძალიან ბევრის მოგიყვანოთ, ხო? და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არსებით რეგულაციებს არ ვეხებით, შეიძლება იგივე რაც იყო. ამ შემთხვევაში გთხოვთ ხარდაჭერას, რომ სანქციების ნაწილში იქნებ გამომკაცოთ, რომ ეს მაღალი მაჩვენებელი დაჭრების, სიკვდილიანობის პროცენტული შემადგენლობას გულისხმობს და არა რაოდენობის და შემადგენლობას, ხო? ამ შემთხვევაში კონდეს ბერკეტი იმისი, რომ ეფექტურად ვებრძოლოთ და შევამციროთ ეს რაოდენობა და იმიტომ რომ ძალიან ძიმე შემთხვევები არის, ძალიან ხშირად, აი ყველაზე მეტი ახლა სტატისტიკაში თუ ჩავხედავთ, ხო? ყველაზე დიდი პროცენტი ამ დანის ტარებისთვის არის ახალგაზრდები და 20-დან 40 წლამდე ასაკის პირები არიან და გამერწუნებით, რომ საკმაოდ ესე ვთქვათ საფრთხის შემცველია ეს თემა და ჭირდება კანონმდებლისგან ამას ყურადღების მიქცევა. კი ბატონო, დიდი მადლობა. ჩვენ აი ბატონო მიხეილმაც ახსენა ეს საკითხი, ჩვენ შეგვიძლია აი ვიფიქროთ და იფიქრეთ კოლეგებო თქვენს ნეგატიურად, რომ დავარეგულიროთ ცივი იარაღის დეფინიცია რა ის, პოზიტიურად რა შეიძლება დაკონკრეტებულად ჩამონათვალით, არამედ პირობითად თქვათ, რომ ისეთი ცივი იარაღი, რომელიც არ არის განკუთვნილი ადამიანის, რომელმაც არ შეიძლება ადამიანის დაზიანება გამოიწვიოს, ან ობიექტის დაზიანება გამოიწვიოს, ესეთი ტიპის იარაღი არ იქნის მიჩნეული ისეთ იარაღად, რომლისთვისაც იქნება პასუხისგებლობა განსაზღვრული, ხო? შესაძლებელია ესეთი ტიპის დეფინიციითაც ვიფიქროთ, ხომ არ
ვიფიქროთ აი ესეთ მიდგომაზე. თუმცა ეს პრაქტიკულად წერია დღეს. ეს პრაქტიკულად წერია. Da tu ai am tipis ganmartebit pikrobt rom kide upro metat mkapio ikneba tkentvis tu tken ese megachniat tumtsa pikrob rom qanondeblistvis gasagebi iqo raze gaaketa storeba mashin shegvizlia amaze tvipikrot da amiton tu gekneba chemotavazeba ki batono batonma freedomma me gadmomtsa sagani ubrot popularizatsie ro ar gauziot amiton agar shevekhebia am საგანთან დაკავშირებული. კი ბატონო. მეოთხე პუნქტი. მეოთხე პუნქტი, ეს არის 295-15 მუხლის პირველი ნაწილის აქვე პუნქტი და ეს ითვალისწინებს შესაძლებლობას, რომ მოხდეს ცივი არაღის კონფისკაცია. კი ბატონო. შეკითხვა შენიშნე მოსაზრებები ხომ არ არის? ბატონი იაკო. ჩამორთმევის კრიტერიუმებში ისეთივე ბუნდოვანება გვაქვს და დაუშვათ რა სხვაგან. აი რა ერთმევა ამ ხელადანა რო იყოს ერთმევა ძელი ერთმევა საფრთხეს წარმოადგენს დაკეცილი ღია ანუ რა მომენტში ერთმევა ადამიანს დანა და რა მომენტში არ ერთმევა თუ არის ამის შესაძლებლობა რომ განმარტოთ რომ ცხადი იყოს ადამიანებისთვის მე ნორმათა ბუნდოვანებაც გონია პრობლემა იმიტომ რომ ადამიანები ზოგს დააქვს ეს დანა და ამბობს რომ პრობლემა არ არის რაღაცნაირად ზოგს არ დააქვს აი თვითონ როდის არ წამართმევენ დანას აი ეს შევხედოთ თუ მაქვს აი ვიყიდე მიმაქვს სახში როდის არ წამართმევენ მადლობა გთხოვთ ბატონო სანდრო არ არის სხვა კითხვა კი ბატონო რაც შეეხება კონფისკაციას ან კონფისკაცია არის მას შემდეგ რაც დასრულდება ადმინისტრაციული სამართლწარმოება რაც გულისხმობს იმას რომ მოხდა პირის შეჩერება ამოღებული იქნა მისგან ცივი არაღი დაინიშნა ექსპერტიზა ექსპერტიზამ თქვა რომ ეს კონკრეტული საგანი მიეკუთვნება ცივი არაღის კატეგორიას სახეზე არ არის გამომრიცხველი გარემოებები რაც ათავოსფლებს პირის პასუხისგებლობისგან და სახეზე არის ცივი არაღის ტარების კლასიკური შემთხვევა ამ შემთხვევაში ჯარიმასთან ერთად დამატებით ღონისძიება დაეკისრება ცივი არაღის კონფისკაცია იმიტომ რომ რეალურად დღეს ქონდა შემთხვევა როდესაც ამ წარმოებას ვატარებდით და მე რე საბოლოო ჯამში დანას უკან უბრუნებდი ისევე იმ ადამიანს ვინც უკანონ თატარებდა ანუ ეს პრაქტიკა არის დღეს იმიტომ რომ კონფისკაციას არ ითვალისწინებდა ხა რა შემთხვევაშიო არ დავჯარიმდები და რა შემთხვევაში არ იქნება პირდაპირ არის განმარტებული კანონში ეს არის 191 პრიმა მუხლის მესამე ნაწილი და გულისხმობს რომ ამ კოდექსის მიზნებისთვის ცივი არაღის ტარება გულისხმობს ისეთ გარემოების არსებობას, როდესაც პირს თან აქვს ცივი არაღი და განმარტებული ანუ უჭირავს ხელში, იმაგრებული აქვს სხეულზე, ინახავს ტანსაცმელში და ეხლა ვამატებთ ამ ფლობს იმგვარად რომ შესაძლებელია მისი დაუყოვნებლივი გამოყენება. ანუ ისეთ თქვათ თუ მანქანაში უდევს ან ზურჩანთაში უდევს და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ეს შემოდგენას არ გვაძლევს. მაგრამ თუ კი სხეულზე აქვს დამაგრებული, ამ შემთხვევაში ბუნებრივია არის ამის ეს არის შემაძლებელი. ჩავასუსტო შეიძლება? მაგალითად შეიძლება ასეთი რაღაცა იყოს, რომ ადამიანს დანა ჰქონდეს გასკოჩილი, ეს კოჩი ბეურგონ ჯერ ჰქონდეს შემოხვეული და ისე ატარებდეს და აი ეს თფერასაც ამბობთ, რომ შესაძლებელია მისი დაუყოვნებლივი გამოყენება, აი ეს შემაძლებლობა არ ჰქონდეს საქმეს და 5 წუთი ჭირდებოდეს მის გახსნას. ამ დროს არ იქნება დარღვევა. ამ დროს ჯიბეში უდევს, ხო? ჯიბეში უდევს, კი. მაგრამ შეთხოვაში და ხო მაგრამ თვითონ დანა არის ისეთი რომ 5 წუთი ჭირდება გახსნას. ხო შეიძლება რომ იქ იმდენად მინდა დანის ტარება რომ რეგულირებას მინდა გვერდი აუარო და სპეციალურად ვიდე ვისე მდგომარეობაში რომ ვერავინ ვერ შემომედაოს რომ სწრაფად შეიძლება ამის გახსნა. ამ დროს დამაჯარიმებენ? ბატონო, მე მგონი რაღაცა ცოტა გავსდით და ძიითაც აკითხებს რა. ნუ თუია ცივი არაღი და აქვს ადამიანს კიდევ ერთხელ ხომ განმარტება რაც არის კანონით. ეს გულისხმობს რომ სხეულზე არ უნდა ქონდეს დამაგრებული, ჯიბეში არ უნდა იყოს და ასე შემდეგ. და რა არის ეს ბატონო, ჰობია, სკოჩი, გასკოჩილი დანიცია რო თუ რა უნდა. ცოტა გავგებარია მართლა. ცდილობ. რა ვიცი, ანუ ეს იყო გზები, როცა დანისტარება ლეგალურია ბაზრიდან სახლამდე. არა, ინდივიდუალური ეს ხო არა არარეალისტური მესმის თეორიული დაშვებით, რასაც თქვენ ბრძანებთ. აი თეორიაში, მაგრამ თქვენ ხა ინდივიდუალური კონკრეტული იმითი რო ამოდიხართ ეს არ არის გუშინ და ვაშლის გათლაზე ხალხი დავაჯარიმეთ ბატონო ანუ გუშინ იცით რომ მართლა მაგის გამო დაჯარიმ და იცით თქვენ ანუ ყავს სამი ტელევიზია ამას აუბრობდა და მე როგორც მიღებულ ფაქტს ვსაუბრო ბატონ მინისტრის მოადგილესაც არ უარყია რომ ასეთ რამე მოხდა მე მჯერა რომ კანონის არასწორი განმარტება ყველგან ხდება ყველა ქვეყანაში მათ შორის ჩვენთანაც მოხდება ეს ამიტომ ვცდილობ რაღაცნაირად დავაზღვიო ის და თქვა რომ აი რადანა არის
დანებს საერთოდ გძალავთ, ანუ ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც დანები არალეგალურია, ანუ ესეთ ქვეყანა ხო არა ვართ, ხო ვერ ვიქნებით. ახლა ვცდილობ გავარკვიო, როგორი დანის ტარების გამო არ ექნება ადამიანს წინააღმდეგობა კანონთან, რა დანაა ეს? მართლა დანებს ხო არ ვებძვით? კი ბატონო. ხო და მოდი დავუშვათ რაღაც ხალხს, მართლა ჰობი აქვს, უყვართ ამით, თავს ირჩენ ზოგი ამ დანების ლესვით, მოწესრიგებით და ასე შემდეგ. არავინ არ ეხება მერე მათ, ვინც პროფესიული კონკრეტული საქმიდან გამომდინარე ახორციელებს კონკრეტულ თავის პროფესიულ საქმიანობას. კი ბატონო, მაგრამ რა აზრია, ყველა კლიენტს თუ დაიჭერდა დანასამატებლად ჩემამდე გზაზედადგები, რა შინარსი აქვს მაგას? თქვენი ინტერესი ბატონო იაგო, რომ თქვენ გსურთ რომ კონკრეტული საკითხები გაარკვიოთ, სასწაობით ლეგიტიმურია და კი ბატონო, თქვენ ამის უფლება გაქვთ. უბრალოდ ისეთი მაგალითების ილუსტრაცია, რომელიც ცხოვრებაში შეიძლება არც მოხდეს, ეს ვერ იქნება გამსაზღვრელი ესეთი ტიპის მაგალითები ზოგადი მოცემულობის, თორე ეს შეიძლება თეორიული დაშვებით ესეთი რა მოხდეს, ხო? ბალანრი მაჩეტე თეატრში მე არ დამიწყია. თქვენგან წამოვიდა არგუმენტად, რომ მაჩეტეთი ხო არვია, რომ თეატრში და მე არავინ არ მინახავს ამ ქვეყანაში მაჩეტეთი თეატრში დადიოდეს. მე მინახავს ადამიანები, რომელსაც დასაკეცი ჯაყვები ჯიბეში ედოთ. ხო, აქ ჩვენ რა ზემს შეელობთ, რომ ჩვენ გვინდა რომ საკითხი დარეგულირდეს იმდაგვარად, რომ ცივი იარაღი, რომელიც ხო თან ხვდებით იმაზე, რომ არის კონკრეტულ სიტუაციაში მომეტებული საფრთხის წყარო, კონკრეტულ სიტუაციაში, არა ისეთ სიტუაციაში, როდესაც ადამიანი ამას აკეთებს საკვების მომზადების და მიღების და ასე შემდგომ. ამაზე ხომ არ არის საუბარი, რომ საზოგადოებას განცდა არ უნდა დარჩეს, აი სტუდენტებიც გვესწრებიან, ისინიც ისმენენ, ისინიც ამუშავებენ საკითხებს და ლექცია სემინარებზეც განიხილავენ ხომ მსგავსი ტიპის საკითხებს. ანუ ჩვენ ხალხს უნდა ვუთხრათ, რომ ცივი იარაღის ტარება, აი ეს ხანჯლების კონკრეტული სხვადასხვა ტიპის სახეობების, აი ესე გაშლილად შეგიძლიათ ესე მარტივად ატაროთ, თუნდაც აი ესე შეინახოთ ქურთუკის ქვეშ, რომელიც შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ამოიღოთ შემდგომ და გამოიყენოთ, ხო? ჩვენ ვეუბნებით, რომ არა, ეს არ უნდა იყოს ნებადართული და ამის შემთხვევაში ამაზე იქნება სამართლებრივი რეაგირება, ვინაიდან ეს განკუთვნილია სამართლებრივი სიკეთეების დაცვისაკენ, რომელიც ქმნის მომენტებულ საფრთხის წყაროს. თუმცა ისეთი რაციონალური, ლოგიკური, საზოგადოებრივი ყოფაცხოვრების პირობებისთვის დამახასიათებელ ურთიერთობებში, როდესაც არის საჭირო ცივი იარაღის ადამიანის მიერ გამოყენება ყოფით საყოფაცხოვრებო ურთიერთობებში, სადაც აუცილებელია, რომ არა მისი გამოყენება ისე ადამიანის ყოფაცხოვრება კონკრეტულ მიმართულებებით ვერ განხორციელდება, ესე შემთხვევაში ჩვენ ხო არ შევდივართ, ბატონო იაკო. ამიტომ არ მესმის, მესმის ის, რომ შეიძლება გინდათ კონკრეტულ საკითხების გარკვევა, თუმცა არა ის, რომ მე ამითი რაღაცა ფორმით დაიჭრილოს ზოგადად ამ კანონ პროექტის სიკეთე საბოლოოდ, რამაც უნდა ჩვენი მოქალაქეებისთვის სიკეთე მოიტანოს. გთხოვთ ბატონოს. თუ შეიძლება ბატონო, ისე ნუ წარმოვაჩენთ, რომ ჩვენ რაღაც ძალიან ბუნდოვან კანონს ვიღებთ, რომელიც ასე ვთქვათ ეფექტი ექნება ყველანაირ საგანზე და ყველანაირ ნივთზე მოვარგოთ და შემდგომში ჩვენ განვახორციელოთ სხვადასხვა მექანიზმები, რაც არის დაჯარიმება და ასე შემდეგ. ანუ პირველი ავიღოთ რა, რა არის ცივი იარაღი, ამბობს კანონი და ამის შემდეგ ეხა წაკითხავ თვითონ მეტროლოგიის სამსახურზე. პირდაპირ კანონი ამის ამართებს, რომ მეტროლოგიის სამსახურე უფლებამოსილი, ვინც ადგენს თქვათ რა შეიძლება მიეკუთვნოს ცივი იარაღის კატეგორიას და პირდაპირ წაკითხავ თქვენის ნებართვით, რომ კრიმინალისტიკული შეფასება, ანუ წერია ცივი იარაღად კვალიფიკაციისთვის კრიმინალური შეფასებისთვის ნივს უნდა ახასიათებდეს აშკარად გამოხატული ერთ-ერთი შემდეგი ნიშანი. იგი უნდა იყოს მჭრელი, მჩხლეტავი, მჩხლეტავ მჭრელი, საჩეხი, მჩხლეტავ საჩეხი, მჩხლეტავ ბასრი, დამტყველი, დამჩეხი, მსხვრევად დასარტყმელი, კომბინირებული ცივი იარაღი. კრიმინალისტიკურ შეფასების დროს ხდება ნივთი საგანის დათვალიერება, აღწერა და მისი შესაბამისობის დადგენა წინამდებარე სტანდარტით გათვალისწინებულ პუნქტების მოთხოვნებთან. ანუ ეს ჯერ ერთი, ეს უნდა მიეკუთვნებოდეს ამ კატეგორიას. მეორე, ტარება უნდა ხდებოდეს იმ ჩამოთვლილ ადგილებზე, რაც კანონით ამოუწურავად არის განსაზღვრული. გარდა ამისა, უნდა ქმნიდეს საჯარო წესრიგის დარღვევის აშკარა საფრთხეს და გარდა ამისა, სხეულზე უნდა ქონდეს დამაგრებული ეს ცერა. ეს ყველაფერი შემადგენლობა თუ შეიკრა, ამ შემთხვევაში გამოიწერება ჯარიმა და კიდევ რჩება პირს, რომ გაასაჩივროს სამინისტროში, თუ არ თანხმება მე პირველ ინსტანციაში, აპელაციაში და ასე შემდეგ. ანუ რამდენი მექანიზმის, ესე ვთქვათ, დამცავი მექანიზმია იმისთვის, რომ თვითნებობა, რასაც თქვენ მზანებთ, იქნეს აღკვეთილი და მოხდეს დაზღვევა ამ ყველაფრის. და საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ამ ყველაფერს არ მოხდა შესაბამისი რეაგირება და ხელისუფლება ეფექტურად არ იმუშავა, ამ შემთხვევაში არის რისკი იმისა, რაც გვაქვს, რაზეც ვისაუბრეთ წეღან.
Хотя კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ აქ იმის ასე თქვა უტრირების საშუალება, რომ შეიძლება ადამიანს რაღაცა ჯიბეში ქონდეს პატარა ასე თქვა ჭრილების გასასუფთავებელი და რა და ამის გამო ჩვენ ამხელა წარმოება ჩავატაროთ და ამდენი ასე თქვა რეგულაციებს გვერდი აუაროთ, არ ვიცი ხა, ეგ მე მგონი და გადამეტებული შეფასება არის. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ სადმე არის შემთხვევები, არსებობს კიდევ ერთხელ ვამბობ გასაჩვენებლის მექანიზმი, ექსპერტიზა, სასამართლო და ასე შემდეგ. ხა, ამდენი წარმოება ერთ დანაზე ჩატარდეს, არ ვიცი ხა. ანუ მიუშვათ, ანუ მიუშვათ. რა ვიცი, კი ბატონო. Колегебо, нахе. ანა კი აკლავს ადამიანს, ადამიანი კლავს, ვისაც დანაუჭირავს თავში, დანახო არ მოკლავს თავის. Sul celțar nachevare, rac am poziția ze mușaup, da, ce mi mosla parlamentii, da, stomis da sule bișemdec, rau ce atobe jurnalisti, ai im cuira sues muhtaraga aketet, ai esro muhtaraga aketet, poliția sadico, esratu arkenit, esratu arkenit, rau ce ai milioane kit mai sobe holbe, ho, ho, da, vam mușaup, da, rau isrom, ucue muhtarze, reagireba pe mahtim. Mesmis mi-a apasat, tu ești romas, prevenție, tu s-a zresit, mă gram, rau ce, ragava aketet, და ნებიავ კრძალეთ უპასუხეთ კრიმინალს ასე ეს ხო არ არის პასუხი. ხო, ისე გეთანხმებით, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ შინაგან საქმეთა სამინისტრო, ბევრ ეფექტურ პრევენციულ ღონისძიებას ახორციელებს. მე ხო ამაზე არ გამათებით, უბრალოდ ეს ამას ვაყენებ ეჭქვეშ, ეს მგონია რომ შეცდომაა და მგონია რომ ჩვენ ამითი არარსებული პრობლემის მოგვარებას ვცდილობთ პრობლემის შექმნით. Სამწუხაროდ, მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ კონკრეტული საკანდებლო ცვლილებების მიღების დროს, რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ მთელი რიგი ვითარება, კრიმინოგენური ვითარება, სტატისტიკური მაჩვენებელი და ამის მიხედვით რაციონალურობის გათვალისწინებით მიუსადაგოთ საზოგადოებრივი ცხოვრების პირობებს, საზოგადოებრივი წესების ფარგლებში, რომელიც თავისი შინაარსით მიმდინარეობს და ვითარდება და იცვლება, ამას მოვარგოთ შესაბამისი სამართლებრივი მექანიზმები. ანუ საზოგადოებრივი ცხოვრება ვითარდება, იზრდება და შემდგომ ეს ვლინდება კონკრეტულ მოცემულობებში. ეს შეიძლება გამოვლინდეს ასევე რაღაცა მომეტებული მოცემულობა შეიძლება გქონდეს კონკრეტული ცივი იარაღის ტარების. შესაძლებელია გქონდეს მომეტებული შემდგომ ამას მოყვეს შესაბამისი დანაშაულების ჩადენა. ეს რა თქმა უნდა ქმნის ნიადაგს და საფუძველს, რომ ჩვენ ვიფიქროთ ცვლილებებს. და ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ლაიტმოტივი, რატომაც მათ გადაწყვიტეს ამ საკითხების დარეგულირება. თქვენ თუ გაქვთ აზრი, რომ ასეთი ჩვენ ხომ არ ვიცი, შეიძლება ამაზეც ვერ თანხმდებით და ესეც პრინციპული, ანუ თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ნებისმიერი ტიპის ცივი იარაღის, რაც არ უნდა პური საჭრელის ახრახნისი, შესაბამისი დანის ტარების უფლება უნდა მქონდეს დღისით, მზისით, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, თქვენ თუ ამას მხარს უჭერთ, მე ამას ვერ გავიზიარებ შესაბამისი ლოგიკურ სამართლებრივ ახსნით. ბატონო იაგო, ესია პრინციპულ საკითხზე რომ შევთანხმდეთ, რომ აზრი გქონდა შემდგომ რას გულისხმობთ ზუსტად ვერ გავიგე შეკითხვა. ხარს უჭერთ იმას, რომ აი მაგალითად დიდი დანა ან სახრახნისი დიდი რამხელა? Ну, პური საჭრელ დანას რასაც ვეძახით, მარტო, მარტო, არა, ერთი წუთით. საყოფაცხოვრებო ენით რომ ვისაუბროთ მარტივად, აი ესეთი პური საჭრელი დანის გამოტანის, ჯიბეში ჩადების, ტარების, ესეთი თავშეყრის ადგილებში უფლება უნდა ჰქონდეს პირს თუ არა? პარლამენტში არ აქვს ადამიანს ხანჯლით და ჩოხახალუხიცი არ უნდა უფლება, მაგრამ უბრალოდ მე კი პოლემიკაში კი არ შემოვიდე, მე მინდა გავერკვე თქვენი ინტერესი. ხანჯლის ტარების უფლება თუ აქვს ადამიანს? ხანჯლის ტარების უფლება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ მომენტში უნდა ჰქონდეს პირს. არა აქვს ახლა ჩოხა რომ ეცვაზა რომ მეკიდოს ხანჯალი. ეგ სხვა რა, ეს არის სხვა ღონისძიება. არა ღონისძიება არა, ისე მაქვს ამ მიყვარზა ბატ ასე ხანჯლის ტარების ერთადერთი ლეგიტიმური გზა დატოვეთ თუ ჩოხა გაცვია. ხო და გეუბნებით რომ ასეთ რეგულირებას რომ ჩოხის ჩაცმის შემთხვევაში რომ აქ დანის ტარების უფლება არნაირი შინაარსი არ გააჩნია. მომეცით ჯინსი რომ აცვია მაშინაც ხო სულს თქვი. ნახეთ, ანუ თქვენ თუ ემხრობით იმ იდეას და იმ აზრს რომ ხანჯლების, პური საჭრელი დანის და ასე შემდგომ ტარების უფლება ნებისმიერ პირს უნდა ჰქონდეს და ნებისმიერ ფსიქიურად არ არის დაავადებული ცხადია. თუ ახლა საფრთხეს წარმოადგენს, მაგრამ თქვენ დატომ და წაგართვათ რო დაგინახოთ ანუ ეს დანაგჭირებით იმაზე რომ იქამდე ვიდრე ეს გაირკვევა, მანამდე უნდა მოხდეს ექსპერტიზის ჩატარება და მაინც უნდა მოხდეს ადმინისტრირება ამის. ანუ მიხვდით, ანუ მე მაინტერესებს გავიგოთ თქვენ რა სამხრობი, ანუ პრინციპულ საკითხებს თანხმდებით თუ არა? მე არ ვარ მომხრე რომ ნებისმიერი ცივი იარაღის ტარების უფლება თავისუფალი გადაადგილების ფარგლებში მოქალაქეს
ესეთ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში უნდა ჰქონდეს იმ არგუმენტიდან გამომდინარე, რომ ეს ქმნის მომეტებულ საფრთხეს შესაძლო სამართალდღეობის ჩადენის. Რა თქმა უნდა, თუ ეს არ არის ისეთ შემთხვევაში, როდესაც არის რაღაცა ცერემონიალური ღონისძიება, შესაბამისი კულტურისთვის დამახასიათებელი ტრადიციული სამოსით კონკრეტულ ღონისძიებაზე მისვლა და ის ჩამონათვალი და გამონაკლისები რაც უნდა იყოს. Და იმის იქით კიდევ თუ რამე უნდა იყოს, მაშინ კი ბატონო გითხარით და ვიმშელოთ. ამიტომ ერთა იგივე წრეზე ვტრიალებთ. ხო, ძანით. აი, ბატონო სანდრო წარმოადგინა ციფრებში. რამდენი მოხდა დანაშაული აი ამ წლის განმავლობაში და ანალიზი აქვს გაკეთებული ძალიან კარგია. მე მას ასეთი წინადადება, თუ ავიღებთ აი ამ დანაშაულებს, რაც მოხდა, რაც ამ ჩამონათვალშია ბატონო სანდრო და ბატონ სანდრო, თუ გავაანალიზებიათ და ამ ანალიზიდან გამომდინარე თქვენ მოამზადეთ კანონ პროექტი. ეხლა იმ ანალიზიდან გამომდინარე გავაკეთოთ შემდეგი რამ. ავიღოთ ეს გამა რა შემთხვევებით იყო და ყველაზე მცირე იარაღი, რომლითაც მოხდა ეს დანაშაული, აი იმის ქვემოთ გავანთავისუფლოთ. აი თუ დანა, რა თქმა უნდა, პური საჭრელი და ესენი, ეს არ უნდა იყოს, მე გეთანხმებით ბატონ ანდრი. მაგრამ ამ იმ ანალიზიდან, რამაც თქვენ მიგიყვანა იქამდით, რომ ეს კანონ პროექტი შემოგეთავაზებინათ, ავიღოთ და ყველაზე პატარა ზომის დანა, რომელიც იყო ამ შემთხვევებში, იმაზე ქვემოთ თუ არის, მაგალითად, მე ხო გითხარით, 2 სანტიმეტრზე მეტი თუ არის დანის პირი, ის არ ჩაითვალოს იმაში. ა კონკრეტული. და ატარე, იქ თუ სანტიმეტრ ნახევრიანი დანის პირი აქვს. ა და ნახეთ იმაში ყველაზე მცირე ზომის დანა რომელი იყო, რომელმაც განაპირობა იმ დანაშაულის ჩადენა, რომელიც თქვენ გაქვთ, რომლის ანალიზი თქვენ გაქვთ. აი კონკრეტულად მე აი ასე რამეს თავაზობ. მე ასე რამე შემოგთავაზებთ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით აი ხა აქაც რომ შეიძლება ესე კაფეო ჩამოყალიბებული პოზიციაც მათ შორის ბატონ იაგოსაც აქვს ერთი აზრი, თუმცა მასაც დაჭირდება ხო დაფიქრება, რომ კონკრეტული რაღაცა ვერსია შემოგთავაზოს. აი აქაც უბრალოდ აი ესე რომ ბატონმა იაგომ რაც თქვა ეხლა, რომ ჩოხით ნებისმიერ დროს ჩაიცოს ადამიანმა გამოვიდეს და ხანჯლები ატაროს, ესეც უნდა იყოს დაკავშირებული შესამის ცერემონიასთან, ხო? რაღაცა ცერემონიალურ ღონისძიებასთან ან რაღაცა თავშეყრის ადგილთან, რომელიც უკავშირდება ამ შესაბამისი სამოსით მისვლას და ამის პრეზენტირებას, ხო? ანუ ესე უბრალოდ ადამიანებმა ჩოხები ჩაიცვან შემდგომ და თავისუფალ მიმოქცევაში ატარონ ცივი იარაღები, რა თქმა უნდა, თუ სივრცეს კანონდებელი აქ უშევს, რა თქმა უნდა, ამაზეც დასაფიქრებელი გვაქვს, რომ ეს ჩოხის სტარებას და სპეციალური სამოსის სტარება რაღაცა მიზნით უნდა ხდებოდეს და კონკრეტულ თავშეყრას უნდა უკავშირდებოდეს, კონკრეტულ მიზანს უნდა უკავშირდებოდეს და ამ მიზნით უნდა ჩაიკეტოს აქ, თუ აქ სივრცე არის დარჩენილი. ამიტომ ამ თქვენს რამდენიმე წუთიან შენიშვნებს და მოსწრებს, რომელსაც აჟღერებდით, ერთი საინტერესო შინაარსი ჩოხის ჩაცმაცავდალოთ. ანუ მაგასაც მოუძებნოთ მოტივი, როცა ჩოხას უცნობთ. არ ვიცი. ჩოხის საკრძალვაზე არავის არაფერი არ უთქვა. რო დავანებოთ ამ ჯაყვებს თავი. ხო ყველანი უფრო ბედნიერად იქნებით. ნახეთ, სპეციალურ სამოსებთან დაკავშირებით აქ არავის არ უთქვამს, რომ ვინმე ჩოხის სტარება უნდა აკრძალოს და სამოსი არ უნდა ჩაიცვას. არა. ეს ტრადიციასთან და კულტურასთან კავშირში ყოფი სამოსი, რა თქმა უნდა, საჭიროა და რა თქმა უნდა, ამას აქვს თავისი დატვირთვა. და მოქალაქეც, როდესაც ამ სამოს იცვამს, სპეციალური მიზნით, სპეციალური დატვირთვით, სპეციალური ცერემონიალური მიზნით და დანიშნულებით ატარებს ამ სამოს და არა ესე უბრალოდ. და ამიტომ აქაც საჭირო იქნება დაფიქრება და კიდევ ერთხელ შემოგთავაზეთ კონკრეტული ვერსია, რა არ უნდა ჩაითვალოს ცივი არაღად. დაფიქრდით და პლენარულ სტომაზე შემოგთავაზეთ, მომხსენებელიც დაფიქრდება იმ შემოთავაზებასთან დაკავშირებით, თუ გნებავთ მანამდეც გაგვიზიარეთ თქვენი შემოთავაზება, რა არ უნდა ჩაითვალოს, აი რის ცივი იარაღის ტარება, ის რა არის ისეთი ტიპის ცივი იარაღი, რომლის თავისუფალი ტარება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში და ესეთ ადგილებში, სადაც
შეიძლება ამან შექმნას მომენტებული რისკი კონკრეტული იქმედების ჩადენის, რომელი არ იქნება ასეთი. Და დავფიქრდეთ და კი ბატონო, ვიმსჯელოთ, შესაძლებელია. ბატონო სანდრო, რამის დაზუსტება ხომ აქვს თქვენ? Ანუ საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ იქამდე, რომ ესე იგი კითხვის ნიშნებს იწვევს თვითონ ცივიარახში რა შედის ამის განმარტება, ხო? Ანუ რამე ეკუთვნება ცივიარახის კატეგორიას. კანონში ზოგადად ჩანაწერია, რომ ეს უნდა იყოს დაზიანებისთვის გამოყენებული და შემდგომში ამის სამართლებს უკვე სტანდარტიზაციის სამსახურთან, რომ მან უნდა განსაზღვროს ტექნიკური პარამეტრები და კიდევ ერთხელ უწერიათ ამ სამსახურს აა გაწერილი რამე ეკუთვნება. თურმე კითხვა გვაქვს ამ კატეგორიზაციასთან, ჯობია რომ ამ სტანდარტებზე ვიმუშაოთ და თქვათ იქ განსაზღვროთ რა არის, ვიდრე კანონზე გქონდეს საკითხი, იმიტომ რომ კანონი არ განმარტავს ასე ზომებში და ფორმებით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შეიძლება იყოს შენიღბული ცივიარაღები, რომელიც თქვათ საერთოდ არ აქვს ცივიარაღის ფორმა, მაგრამ შემდგომში ხდება მის გამოყენება და გინახავთ ალბათ რა ფილმებში მაინც კითხვა ნახი ასეთი დანები და ასე შემდეგ. ანუ პირდაპირ ამბობს სტანდარტიზაციის სამსახური, რომ ეს უნდა იყოს ან მჭრელი, ან მჭხლეტავი, ან მჭხლეტავი და მჭრელი, ასევე საჩეხი, ჩხლეტავ საჩეხი, ჩხლეტავ ბასრი, დამრტყმელი დამჩეხი, მსხვრევად დასარტყმელი და კომბინირებული ცივი არაყი. ესენი მეკუთვნება და თუ რამე კითხვა გვაქვს, მაშინ ვიმუშაოთ ამ სამსახურთან ერთად, რომ თქვა თუ რომელიმე ზედმეტი არის, ან აკლია, ან ზომებით არის გასაწერი, ამ სამსახურთან ერთად ვიმუშაოთ. და არა ის რომ კანონში თქვა ეს ჩანაწერი შევცვალოთ, იმიტომ რეალურად ეს 2006 წელს მიიღეს პირველად ეს კანონი და მაგის მერე მუშაობს. ცვლილებები შევიდა 2013 და 15 წლებში რეალურად. 2006 წელს ფაქტობრივად ნულოვანი ტოლერანტობის ზეიმის დროს მიუღიათ და ვალდებულებიც კი ვართ, რომ შევცვალოთ თქვენ როგორც მითუმეტეს მთავრობა, რომელიც რაღაც თვალსაზრისით სამართლიანობის აღდგენით მოვიდა და ის უსამართლობა, რომელიც 2006 წელს იქნა ჩადენილი საქართველოს მოქალაქეების წინაშე, გასამკაცრებელი კი არა, გასაუქმებელია ჩემი აზრით. მადლობა ყურადღებისთვის და დიდი მადლობა, რომ ამხელა დრო დამეთვეთ ბატონ თავმჯდომარე ბატონო. კი ბატონო, ჩვენი ბატონო დიდი ბოდიში მოხდით. ანუ ეს იგივე საკითხი, თქვა სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობაში ორი სიტყვით გეტყვით. აი მაგალითად ახლა ირლანდიის შემთხვევას თუ ავიღებთ, 1000 ფუნტის ოდენობით არის ჯარიმა და 12 თვიდან 5 წლამდე იწვევს პატიმრობას. იგივე თქვა დანიის შემთხვევაში 3000-დან 5000 დანიურ კრონამდე არის ჯარიმა და 40 დღიდან 2 წლამდე იწვევს პატიმრობას დანის ტარება. ასევე იტალიის შემთხვევაში 1000-დან 10000 ევროს ოდენობით ჯარიმა არის და წინახევრიდან 3 წლამდე იწვევს პატიმრობას. შვეიცარიაში დანები ვისიც ახსენეთ თქვენ, 4 წლამდე არის პატიმრობა განსაზღვრული და $5,950 ჯარიმა. რა ვიცი, ისრაელში 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთაა განსაზღვრული და მე მგონი გასაგები ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ჩვენ ბევრი რამ შევცვალეთ ბატონო იაგო, ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა არ ხორციელდება და თქვენ ეს მოგეხსენებათ ძალიან კარგად. ყველაფერს ჭირდება ამ კანონში წვლილი რიგი ცვლილებებია შეტანილი და მაქსიმალურად არის ასახული ისეთი ტიპის ცვლილებები, რომელიც მხოლოდ რაციონალურობიდან და საღიაზრის პრინციპიდან იქნება ახსნადი და ახსნილი და შესაბამისად არავინ არ არის მომხრე, რომ ისეთი ტიპის რეგულირებები შემოვიღოთ, რომელსაც არ ექნება შინაარსობრივი გამართლება და დატვირთვა. აქედან გამომდინარე, ველოდები კონკრეტულ ინიციატივებს და შემოთავაზებს. ერთია, რომ როდესაც რაღაცას არ ეთანხმებით, რაღაც არ მოგწონთ, და მეორეა კონკრეტული რედაქცია ტექსტის, რას გვთავაზობთ მის ნაცვლად. ამიტომ მოგისმენთ, თუ ასეთი იქნება, გაგვიზიარეთ და პლენარულ სხდომაზე შეგვიძლია უკვე შევაჯიროთ პოზიციები.